Россия уверенно справляется. Русети თავდაჯერებულად მკლავდება გარეზე წოლას, რომელიც სანქციებში გამოიხატება. Путинის ეს განცხადება ცალსახად დეзинფორმაციაა და ნაწილია კრემლის კამპანიის და ამტკიცოს, რომ თითქოს და სანქციები არ მუშაობს. ეკონომიკურ სანქციებს, რომელიც ჩვენ რუსეთს დაუწესეთ მისი აგრესიის დასასრულებლად, აქვს ძლიერი და მზარდი ეფექტი. პუტინის დაჟინებული განცხადებები, რომ ყველაფერი კარგად არის და რუსეთის ეკონომიკა ძლიერდება, უბრალოდ სიმართლის არ შეესაბამება. უკრაინაში ომის დაწყებიდან დღემდე რუსეთის ეკონომიკური მაჩვენებლები თითქმის ყველა მიმართულებით უარესდება. სულ ბოლოს შემცირდა რუსეთის ბიუჯეტის ნაშთი, რაც მალე დეფიციტში გადაიზრდება, ამბობენ ანალიტიკოსები. ეს ნიშნავს, რომ ხარჯები იზრდება, შემოსავლები კი კლებულობს. ჩვენ ველით, რომ უახლოეს პერიოდში სექტემბერში ეს გადაიქცევა დეფიციტად, რადგან სახელმწიფოს საჭიროებები შეზღუდული შემოსავლების შეგროვების ფონზე იზრდება. თუ დეფიციტი მიმდინარე ტემპით გაგრძელდა, რუსეთის მთლიანი შიდა პროდუქტი მთელი წლის განმავლობაში 3%-ით შემცირდება. ამ გრაფიკაზე 2022 წლის იანვარ-აგვისტოს მონაცემები ჩანს. პირველ 8 თვეში რუსეთის შემოსავლები გაიზარდა ნავთობისა და გაზის მაღალი ფასების გამო, თუმცა ბოლო დროს დაფიქსირდა შემცირების ნიშნები, რადგან რუსეთმა ევროპის გაზმომარაგება შეაჩერა. რუსეთმა გაზი უნდა გაყიდოს, რომ შემოსავალი მიიღოს. გაზის 85% დასავლეთ ევროპაში მიდიოდა. მათ არ შეუძლიათ ამის გაყიდვა ინდოეთსა და ჩინეთში, რაც არ უნდა თქვას პუტინმა. მითია, რომ ამას ჩინეთში და ინდოეთში გაყიდის. ამის გაკეთება შეუძლებელია, რადგან ეს არის გაზი, რომელიც მილებში უნდა გავიდეს. დღეს არსებული ინფრასტრუქტურით აზიაში მისი ამ რაოდენობით გატანა გამორიცხულია. ერთია პუტინის რიტორიკა და მეორეა რეალობა. ციფრების მიღმა სურათი კიდევ უფრო რთულია. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ცნობით, რუსეთს არ აქვს შესაძლებლობა ქვეყნის შიგნით წარმოება გაზარდოს. მიზეზი ტექნოლოგიების, ხელოვნური ინტელექტის არქონა და ასევე მაღალი დონის პროფესიონალების დეფიციტია, რომლებიც ამ მიმართულებებს გააძლიერებდნენ. მას შემდეგ, რაც რუსეთმა უკრაინაში ფართომასშტაბიანი ომი დაიწყო, ასობით ათასმა აკადემიკოსმა, მწერალმა, მხატვარმა, ინჟინერმა, ჟურნალისტმა და სამუშაო ძალის სხვა გამოცდილმა წევრმა რუსეთი დატოვა. შესაბამისად, რუსეთს აკლია მუშახელი, რომელიც საჭიროა ძლიერი და დინამიური ეკონომიკური ზრდისთვის. მაშინ, როცა რეალური მაჩვენებლები ცუდია, კრემლი ცდილობს, პირველ რიგში რუსეთში და შემდეგ მსოფლიოში წარმოაჩინოს, რომ სანქციები არ მუშაობს. ამისთვის კი რუსეთს კარგად გამოცდილი და მრავალი წლის სტაჟის მქონე ადამიანები ჰყავს. რჩეულთა შორის რჩეული სიმონიანი, სოლოვიოვი და პესკოვი არიან. დახელოვნებული ტყუილის მართლად წარმოჩენასა და ღიმილში. ასე მოიხსენებს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი მარგარიტა სიმონიანს, 42 წლის ჟურნალის, რომელიც კრასნოდარში დაიბადა და დღეს პუტინის კარზე ერთ-ერთი გავლენიანი პირია. სიმონიანი ამტკიცებს, რომ რუსეთი ძლიერია და რუსეთ შეუძლია ეკონომიკა გააძლიეროს. სოლოვიოვი ყველაზე ენერგიული კრემლის პროპაგანდისტია. ასე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი 58 წლის რუსეთის მოქალაქეს ვლადიმირ სოლოვიოვს მოიხსენიებს. სოლოვიოვი ბილდ სიტყვაობით გამოირჩევა და ის წლებია კრემლზე მუშაობს. მისი არხები ინტერნეტში დეზინფორმაციისა და შუღლის გაღვევების გამო დაბლოკილია. პროპაგანდისტი სოლოვიოვი ამტკიცებს, რომ დასავლეთმა რუს ბავშვებზე სანქციების დაწესება გადაწყვიტა, რაც რეალობას არ შეესაბამება. ამბობენ, რომ სიცრუე უმადური საქმეა. პესკოვის შემთხვევაში ეს ნამდვილად არ მუშაობს. ეს ამონარიდი სახელმწიფო დეპარტამენტის საიტიდან კრემლის პრესსპიკერის დიმიტრი პესკოვის შესახება. 54 წლის პესკოვი წლებია კრემლში მუშაობს და ცდილობს სიცრუე სინამდვილედ წარმოაჩინოს. სახელმწიფო სამსახურში მუშაობის პარალელურად კი მან მილიონების დაგროვება მოახერხა. პესკოვი კრემლიდან ამტკიცებს, რომ რუსეთს უკრაინაში ომი არ აქვს და უფრო ხშირად იმას ამტკიცებს, რომ სანქციები არ მუშაობს. თუმცა ისიც, ისევე როგორც სოლოვიოვი და სიმონიანი, ამერიკის, კანადის, დიდი ბრიტანეთის და ევროკავშირის სანქციების ქვეშ მოექცენ. ზუსტად ისე, როგორც რუსეთის მთავრობის წარმომადგენლები და მათთან დაახლოებული სხვა ასობით პირი. პარადოქსია, თუმცა ფაქტია, რომ უკრაინაში ომის განმავლობაში რუსეთმა სანქციები უფრო მეტ ადამიანს დაუწესა, ვიდრე ცალკე აღებულმა ამერიკამ, კანადამ, დიდმა ბრიტანეთმა ან ევროკავშირმა. თუმცა სიაც და შედეგებით საქილი ყვა, ისევე როგორც ფაქტი, როცა კრემლმა შეცდომით პრეზიდენტ ბაიდენის ნაცვლად სანქციები მის გარდაც სულ მამას დაუწესა. ჯერ ერთი პრეზიდენტი უმცროსი ბაიდენია, ასე რომ მათ სანქციები მამამის დაუწესეს, ღმერთთან ათელში ამყოფოს. მაშინ, როცა აქტივებს რუსეთში თავად რუსი მილიარდერებიც არინახავენ, რა მიზანი აქვს რუსეთის მიერ დაწესებულ სანქციებს? ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ეს მხოლოდ პოლიტიკური ნაბიჯია და დანამდვილებით შეიძლება ითქვას, რომ სანქციები, რომელიც არ მუშაობს, სწორედ რუსეთის მიერ არის დაწესებული.